თვითმართველობა. თვითმართველობა არის ადგილობრივი ტერიტორიული ორგანო, რომელსაც ირჩევს მოსახლეობა. არჩევა ხდება პირდაპირი კენჭის ყრით. ვირჩევთ საკრებულოს, ვირჩევთ მერიას. მერია არის როგორც აღმასრულებელი ხელისუფლება ადგილზე და საკრებულო როგორც საკანონმდებლო ახალკანონების მიღებას უწყობს ხელს. ერთიანობაში ეს არის ჩვენი თვითმართველობა, რომელიც ჩვენ საზოგადოება მათ ვირჩევთ. ახლა მინდა ცოტა უკან ისტორიულად გავხედო რა ხდებოდა ფოთში. ფოთს ამხრი კარგი, ძალიან საინტერესო ისტორია აქვს. ნიკო ნიკოლაძის პერიოდში 1894 წელს აირჩა პირველი სათათბირო, ქალაქის სათათბირო. მინდა გითხრათ, რომ ხშირად აი შემდგომ პერიოდშიც 90-იანი წლების ბოლოს ისევ ყავდა ახალი საკრებულო, ისევ განახლდა ეს არჩევითი ორგანო შემდეგ და მას მერე მოდის განახლებულად. იმ პირველ საკრებულოშიც, რომელიც განახლდა მე-20 საუკუნის ბოლოს, მხოლოდ ერთადერთი ქალი იყო. ნიკო ნიკოლაძის დროსაც ქალები საერთოდ არ იყვნენ. აი ეს ცოტა არის პრობლემა. დღეს, როდესაც გენდერული კვოტირება რატომღაც ქვეყანამ უარყო, მეც ძალიან დიდი როლი მიმიწვის, რომ ეს კვოტირებამდე მივედით. მართალია, ეს კვოტირება იყო დროებითი მოვლენა, მაგრამ არა ერთი მოწვევის საკრებულოსთვის. ისევ დაუბრუნდეთ საკრებულოს თემას. საკრებულო დღეს არის წარმოდგენილი 35 მანდატიანი ადგილობრივი ქალაქის საკრებულო. სულ არის დაახლოებით ფოთის მოსახლეობა 42-დან 45000-მდე. მათ შორის იცით, რომ საერთოდ საქართველოს ტენდენცია ეს არის, რომ ძალიან დიდი არის ემიგრანტების რიცხვი და ბევრიც გავიდა ქალაქიდან და სამწუხაროდ ემიგრაციაში იმყოფება. ანუ გამოდის, რომ დაახლოებით პროცენტულად ეს 35 ძალიან ბევრია ჩვენი ქალაქისთვის. ბევრია ამდენი და შესაბამისად არც ის სივრცე, სადაც დღეს საკრებულო იმართება, არ არის ჩვენთვის, თქვათ, მოსახლეობისთვის, სამოქალაქო საზოგადოებისთვის, აქტიური ადამიანებისთვის ხელსაყრელი, იმიტომ რომ დავესწრო თუნდაც, თქვათ, მივიდეთ, ქონდეს მათთან კომუნიკაცია განსაკუთრებით იმის პერიოდში, სხდომების პერიოდში არ არის ხელშეწყობილი ამხრი არავარ. თანაც ახლა, როდესაც 35 ადამიანი არის ჩვენგან არჩეული, მეტად უნდა დაგვეტყოს თითოეულ ადამიანს და სამწუხაროდ ასე ვერ ვხედავ. მახსენდება ერთი ფაქტი, ერთ-ერთი პროექტის ირგვლივ, ჩვენ ქონდა ქალაქის ნაბადის უბანში რამოდენიმე შეხვედრა მოსახლეობასთან, პარალელურად ამ პრობლემებთან სასაუბროთ ამ მოსახლეობასთან მოვიწვიეთ შესაბამისი ამ უბნის მაჟორიტარი დეპუტატები. სამწუხაროდ არც ერთი არ დაესწრო ამ საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ ორგანიზებულ და ჩვენს მიერ განხორციელებულ პროექტს. და ცუდია, როდესაც არ ხდება დეპუტატებსა და უკუკავშირი არ არის დეპუტატებსა და ამომრჩევლებს შორის და ეს არ არის პირველი შემთხვევა, მასიურად ძალიან ხშირად ხდება ეს და ამიტომ არის ყურაცაღები და ალბათ უნდა რაღაც უნდა სასიკეთოდ შეიცვალოს. რა შეეხება თვითმართველობა, აი რა საკეთებს თვითმართველობა, რა უნდა გააკეთოს? ეს არის ადგილობრივი ბიუჯეტის სწორად განაწილება. ბიუჯეტი საიდან მოდის? ბიუჯეტი არის ჩვენს მიერ, გადამხდელთა მიერ მოწოდებული რაღაც თანხები, რომელიც ერთიან ყულაბაში, ქალაქის ყულაბაში ერთიანდება, აკუმულირდება და შემდეგ ხდება მათი სწორად გადანაწილება. მოსახლეობას ალბათ უკვე ცალკე ვიფიქრებ და ვიტყვი, რომ რა როლი აქვს ამ შემთხვევაში, მაგრამ თავარია, რომ ეს თანხა იქნეს ისე გადანაწილებული, როგორც საზოგადოებისთვის, მოსახლეობისთვის იყოს უკეთესის მომტანი. ნუ არის გარდა ამისა საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ წამოსული რაღაც თანხები კონკრეტული პროექტების მიმართ. ამ მხრივ ახლა ფოთს მეტად დაეტყო რა, თუნდაც ის გზების რეაბილიტაცია მოხდა და ძალიან კარგია, სანაპირო ზოლის რეაბილიტაცია და
მოხდა და ესე ძალიან კარგია, იმიტომ რომ წელს რომ არის ასეთი დამსვენებელთა რიცხვი, მე მგონი ფოთში არც ყოფილა სხვა პერიოდებში და ეს მივესალმები, ძალიან კარგი მოვლენაა. თვითმართველობა მეტად უნდა იყოს ახლოს თავის მოქალაქეებთან. მხოლოდ არჩევნებით არ უნდა შემოიფარგლოს თვითმართველობისა და მის მოსახლეობის ურთიერთობა. უგუ კავშირი მუდმივად უნდა არსებობდეს და თვითმართველობას უნდა სტიოდეს, იცოდეს, სტიოდეს რა პრობლემები გააჩნია მოსახლეობას. ჩვენ თვითმართველობასთან დაკავშირებით ასევე ვიტყვი, რომ ფოთი მეოცე საუკუნის 50-იან წლებში უკვე გამოცხადა როგორც ქალაქი ნავსადგური. ანუ მას აის სხვა მიმდებარე ტერიტორიები, აგლომერაცია კი არ მოხდა, მაგრამ ეს სოფლები იყო მაშინ და გადაეცა ხობის რაიონს. ეს იყო პატარა ფოთი, ისტორიულად უყურეთ პატარა ფოთი, ფოთი, პატარა ფოთი თავისთავად სხვა სოფლები გადაეცა და ქალაქი მხოლოდ დარჩა ის ტერიტორიები, რომლებიც დღეს არის. ეს უკვე ეს იყო თვითმართველობის რაღაც ელემენტი. თუმცა ახლა ნუ დავიწყებთ იმ პერიოდის, მე-20 საუკუნის 50-იან წლების თვითმართველობა როგორ შეიძლება ყოფილიყო, ეს არ არის. ახლა ჩვენთვის უფრო მთავარია, რომ მაქსიმალურად შევძლოთ გავხდეთ ბოლომდე თვითმართველი. რას ნიშნავს ბოლომდე თვითმართველი? მოხდეს დეცენტრალიზაცია, როგორც ფისკალური დეცენტრალიზაცია, ასე საკანონმდებლო ბაზაში, საკანონმდებლო კუთხითაც მოხდეს დეცენტრალიზაცია და ვიყოთ მეტად ჩვენი. ილია ჭავჭავაძე ამბობს, ჩვენი თავი ჩვენ უნდა გვეკუთვნოზესო და მართლაც ის თანხები, რასაც ქალაქი გამოიმუშავებს, პორტი გამოიმუშავებს. დღეს მოიხსენებათ, ფოთი წარმოადგენს შუადერეფანს, ახლა იმ ერთიანი აბრეშუმის გზის შუადერეფანს წარმოადგენს და ძალიან დიდია ტვირთბრუნვა ფოთის ნავსადგურში, სხვადასხვა ტერმინალები ძალიან ბევრ ტვირთს ამუშავებს. აი ეს არის ძალიან კარგი, მაგრამ უყურეთ, როგორც ნიკო ნიკოლაძემ შემოიღო საფუძო გადასახადი, რითაც აი ამ საფუძო გადასახადით ქალაქი გააშენა, ფოთი გააშენდა ფაქტობრივად აი ამ თანხებით. ხოლო დანარჩენი სხვა მოზიდული თანხით მან ააშენა პორტი. აი ამ საფუძო გადასახადი, ახლა საფუძოს უკვე ვერ და ფუძე არ არის, ახლა უკვე არის მცდელობა, იქ საკონტეინერო გადასახადი იქნეს, მაგრამ მივესალმები, ეს ჯერ არის ზღვაში წვეთი, მაგრამ მივესალმები, იმიტომ რომ აი ეს ყველაფერი მოიტანს დამატებით შემოსავალს, დამატებით მეტი რაღაც გაკეთება სასიკეთო ქალაქისთვის, ქალაქს მეტად დაეტყობა. არ შეიძლება იყოს დაუნახავი, ხო ვამბობთ, ის ძების ხედავთ იმ რაღაც ძრებს, რაც სასიკეთოა, ნამდვილად ხედავთ, მაგრამ ფოთს უფრო მეტი პოტენციალი აქვს. თვითონ ნიკოლ ნიკოლაძე ამბობდა, რომ ფოთს დიდი სვედა მომავალი აქვსო და აი ეს მომავალი, ეს პოტენციალი ჩვენმა თაობამ და ჩვენი შვილების თაობამ კარგად უნდა ნახოს და აითვისოს და შეირგოს. გარდა ამისა, ხა რა თქმა უნდა, როდესაც აი იქნება ალბათ ვისაუბრებთ მოქალაქეობაზე, მოქალაქე ვალდებულია, სხვადასხვა ვალდებულებებიც გააჩნია მოქალაქეს და მათ შორის თვითმართველობასთან მიმართებაში აკონტროლოს, მონიტორინგი ჩაუტაროს თვითმართველობას.